ყველამ ვიცით, როგორ დასრულდა ამბავი. ჯეფრი ეპშტეინი მკვდარია, მაგრამ რა ხდება მაშინ, როცა აშკარაა, რომ ეს მხოლოდ აისბერგის წვერია. სისტემური დანაშაული, რომელმაც პლანეტას შეძრა და ფაილები, რომლებიც უფრო მეტ კითხვას აჩენს, ვიდრე პასუხს. 2004 წლის ნოემბერში პალმ-ბიჩის პოლიციაში შედის ინფორმაცია, რომ ცნობილი მილიონერი ფინანსისტის ჯეფრი ეპშტეინის სახლში საერთოდ შეიმჩნევა არასრულწლოვანი პატარა გოგონების ხშირი შესვლა და გამოსვლა. დაახლოებით 2 კვირაში ფინანსისტი პოლიციის განყოფილებას $90,000 შესწირავს. გადის რამდენიმე თვე და 2005 წლის მარტში შედის არა ინფორმაცია, არამედ ქალის განცხადება ანონიმური ზარის სახით, რომელიც იტყობინება, რომ მისი 14 წლის გოგონა, მასზე უფროსმა გოგონამ წაიყვანა ჯეფრი ეპშტეინის სახლში, სადაც $300 გადაუხადეს ფინანსისტის გაშიშვლებასა და მასაჟისთვის. ადგილობრივი პოლიცია იწყებს გამოძიებას, რის შედეგადაც აღმოაჩენენ 14-დან 17 წლამდე დაახლოებით 40-მდე გოგონას, რომელსაც ჯეფრი ეპშტეინის მხრიდან სექსუალური ძალადობის დაახლოებით მსგავსი გამოცდილება აქვთ. გამოძიებისას იკვეთება ისიც, რომ საქმე სავარაუდოდ სცილდება შტატის ფარგლებს და შესაბამისად საქმეში ერთვება FBI-ც. 2006 წლის მაისში პალმ-ბიჩის პოლიცია წარადგენს ჩვენებას, სადაც ნათქვამია, რომ გონივრული ეჭვის საფუძველზე ჯეფრი ეპშტეინს უნდა წაეყენოს ბრალი 4 არასრულწლოვანთან უკანონო სექსუალურ კავშირსა და 1 სექსუალური ძალადობის ეპიზოდში. თუმცა დაახლოებით 2 თვეში ფლორიდის შტატი ჯეფრი ეპშტეინს წაუყენებს ბრალს არასრულწლოვნის პროსტიტუციაში ჩაბმისა და წაქეზების ბრალდებით, რაც ზემოხსენებულთან შედარებით ბევრად ნაკლებად მძიმე დანაშაულად ითვლება და ბრალის დამტკიცების შემთხვევაში სასჯელიც ნაკლებად მძიმეა. ეპშტეინი პალმ-ბიჩის ოლქის ციხეში გადაყავთ და მოგვიანებით $3,000-იანი გირაოსცენას უნდა თავისუფლებენ. სასამართლოში ეპშტეინი უდანაშაულობას აღიარებს. FBI-ის გამოძიება კი მეტსახელად ოპერაცია ნაკიანი წელიწადი მაინც გრძელდება მიუხედავად ეპშტეინის ადვოკატების მცდელობისა შეეწყვიტათ პროცესი. შედგა 53 გვერდიანი ბრალდების მემორანდუმი არასრულწლოვანთა მოტყუებისა და ტრაფიკინგის ბრალდებით. რჩებოდა მხოლოდ ფედერალური პროკურორისგან ბრალის ოფიციალურად წაყენება. თუმცა აკოსტას ოფისი აშკარად არ ჩქარობდა ბრალდების წაყენებას. არ ჩქარობდა ბრალის წაყენებას, რადგან საერთოდ ეჭვობდა შეძლებდნენ თუ არა ეპშტეინის გამამტყუნებელი განაჩენის გამოტანას. ესთვის საფუძველს კი აძლევდა ის, რომ დაცვის მხარეს წარმოადგენენ უძლიერესი ადვოკატები, ხოლო მეორე მხარეს იდგნენ არასრულწლოვანი ბავშვები, რომელთა დაბნევად ჯვარედინი დაკითხვის დროს ძალიან მარტივია, მით უმეტეს, როდესაც ისინი ისედაც განიცდიან ძლიერ ფსიქოლოგიურ სტრესს, ბევრ მათგანს საერთოდ არც უნდოდა ეპშტეინის საწინააღმდეგო ჩვენების მიცემა, ზოგიერთ მათგანსაც სწხონოდა საკუთარი ვინაობის გამამჟღავნების, ხოლო ეპშტეინის ადვოკატები აპირებდნენ გოგონების სანდოობის მნიშვნელოვნად შელახვას, რის გამოც მოლაპარაკებები დაახლოებით 2 წელი გაიძელა. 2008 წელს აკოსტა დათანხმდა საპროცესო შეთანხმებას, რომლის მიხედვითაც ფლორიდის შტატის სასამართლოში ეპშტეინმა თავი დამნაშავედ ცნო არასრულწლოვნის პროსტიტუციაში ჩართვის წაქეზებასა და პროსტიტუციის სერვისის მოთხოვნაში. რეგისტრირდა როგორც სექსუალური დამნაშავე და საქმე თითქმის 10 წლით დაიხურა. იმ დანაშაულისთვის კი რაც აღიარა, მიესაჯა 18 თვით თავისუფლების აღკვეთა და ისიც სამსახურში განთავისუფლების უფლებით. ანუ დღის განმავლობაში გარკვეული საათებით შეეძლო სამსახურში გასვლა, ემსახურებოდა საკუთარი ძღოლი, ხოლო შემდეგ გარკვეული საათების შემდეგ ბრუნდებოდა ციხეში. ამ სასჯელიდანაც განთავისუფლეს 13 თვეში კარგი მოქცევის საფუძველზე. გარდა ამ სასაცილო სასჯელისა, შეთანხმების ყველაზე სკანდალური ნაწილი ის იყო, რომ ფედერალურმა პროკურორებმა აიღეს ვალდებულება არ დაეწყოთ მის წინააღმდეგ სისხლისამართებლივი დევნა სხვა შესაძლო დანაშაულებებზე, რაც იმ დროისთვის უკვე გამოკვეთილი იყო გამოძიებისთვის. მოგვიანებით, უკვე 10 წლის შემდეგ, როდესაც საერთოდ ახლიდან გაიხსნა საქმე, სასამართლომ დაადგინა, რომ პროკურატურამ დაარღვია მსხვერპლთა უფლებების შესახებ კანონი, რადგან ეს შეთანხმება მსხვერპლებთან კონსულტაციისა და მათი რამენაირი ინფორმაციის გარეშე გაფორმდა. ასევე აკოსტამ წლების შემდეგ თქვა, რომ მან ეპშტეინთან მსუბუქი შეთანხმება გააფორმა, რადგან ზემდგომმა ოფიციალურმა პირებმა უთხრეს, რომ ეპშტეინი მნიშვნელოვანი ფიგურა იყო მთავრობისთვის. მხოლოდ 10 წლის შემდეგ, 2019 წელს, ახალი кейსებისა და ახალი მტკიცებულებების შედეგად საქმე ახლიდან გაიხსნა. 6 ივლისს ჯეფრი ეპშტეინი ხელახლა იქნა დაკავებული ამჯერად უკვე ფედერალური ტრაფიკინგის ბრალდებით. ის აიყვანეს ნიუ-ჯერსიში, ტეტერბოროს კერძო აეროპორტში და გადაიყვანეს მანჰეტენის ციხეში. დაახლოებით 5 კვირის თავზე, 2019 წლის 10 აგვისტოს, ჯეფრი ეპშტეინი გარდაცვლილი იპოვეს თავის საკანში. გარდაცვალების ოფიციალურ მიზეზად კი თვითმკვლელობა დაასახელეს, რაც რა თქმა უნდა დიდებს ბადებდა და ბადებს
ძალიან ბევრი მიზეზიდან გამომდინარე, თუნდაც იმ მიზეზიდან გამომდინარე, რომ ნიუ-იორკის ერთ-ერთმა სასამართლო სამედიცინო ექსპერტმა დაადგინა, რომ ჯეფრიმ თავი ჩამოიხრჩო, ხოლო მეორე სასამართლო სამედიცინო ექსპერტმა გადაწყვეტილება გააპროტესტა და კისერზე არსებული კვალი არა თოკის, არამედ ხელის დახრჩობის კვალად მიიჩნია. ეჭვს მნიშვნელოვნად დამძაფრებდა ის, რომ გარდაცვალებიდან 2 კვირით ადრე ჯეფრი ეპშტეინი გონდაკარგული იპოვეს თავის საკანში, ხოლო მის თანასაკნელს დაკითხვისას წარმოდგენა არ ჰქონდა მომხდარზე. ეჭვობდნენ თვითმკვლელობას, თუმცა არ გამორიცხავდნენ თავდასხმასაც. ამ შემთხვევის შემდეგ ინტენსიური მეთვალყურეობა დაინიშნა პატიმარზე, თუმცა ზუსტად 6 დღეში მოხსნეს მეთვალყურეობიდან და გადაიყვანეს თანამესაკნესთან ერთად, სადაც ყოველ 9 საათში შეამოწმებდა ცველი და იქნებოდა მუდმივი კამერის კონტროლის ქვეშ. თუმცა გარდაცვალების დღეს ეპშტეინის საკანში არ ყოფილა თანამესაკნე, ასევე არ დაუთვალიერებია ცველს და არ მუშაობდა კამერები გამართულად. გასულ წელს, როდესაც ფაილები გამოქვეყნდა და მასთან ერთად კამერის ჩანაწერებს თითქოს უნდა დაედასტურებინათ თვითმკვლელობა, თუმცა პირიქით ეჭვები გაამყარა, რადგან სრულ ჩანაწერს თითქმის 3 წუთი საერთოდ აკლია. ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, მხოლოდ სამართლებრივ ჭრილში განხილული ფაქტებია, მინდოდა მხოლოდ ესეთი ცივი ფაქტების სახით მომეყოლა თავიდან. ახლა შედარებით ცოტა უფრო სიღრმეში ჩავიდეთ ამ საქმის, რადგან აქამდე მოყოლილი ფაქტები მხოლოდ ზღვაში წვეთია ამ საქმის. ჯეფრი ეპშტეინის კარიერასა და წარსულ ცხოვრებაზე დიდ დროს არ დაგაკარგინებთ, რადგან როგორც უკვე ზემოთ ვახსენე, ის იყო მილიონერი ფინანსისტი და ბროკერი. ნიუ-იორკ თაიმსის ინფორმაციით, თავისი ქონების დიდი ნაწილი მილიარდერებისთვის საგადასახადო და ქონებრივი მომსახურების გაწევით დააგროვა. ჰქონდა სერიოზული კავშირები და შექმნა ქსელი, რომელშიც შედიოდნენ ბიზნესმენები, სამეფო ოჯახის წევრები, პოლიტიკოსები თუ აკადემიკოსები. მისი ქონებისა და გავლენის დაგროვებაში მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანა ვიქტორია სეკრეტის ფუძნებელმა ლეს ვექსნერმა. ეპშტეინი წლების მანძილზე მართავდა ვექსნერის აქტივების დიდ ნაწილს. მეგობრობდა ენდრიუ უინძორთან, ბრიტანეთის ამჟამინდელი მონარქის ძმასთან, რომელსაც ეპშტეინის ერთ-ერთმა მსხვერპლმა, ვირჯინია ჯუფრემ სამოქალაქო წესით ურჩივლა სექსუალურ ძალადობაში ბრალდებით, როცა ის ჯერ კიდევ 17 წლის იყო. პრინცმა საქმე სასამართლოს გარეშე კომპენსაციის გადახდით დაასრულა, თუმცა მას ჩამოერთვა სამეფო ტიტულები და სამხედრო წოდებები. ვირჯინია ჯუფრემ კი გასულ წელს სიცოცხლე სუიციდით დაასრულა. დიდი სკანდალი გამოიწვია მისმა მეგობრობამ დონალდ ტრამპთან და ბილ კლინტონთან. მაგალითად, კლინტონი 50-ზე მეტჯერაა ფაილებში მოხსენიებული, მეწელად ფრენის ლოგებში. დადასტურებულია, რომ 2000-იანების დასაწყისში კლინტონი არაერთხელ იმყოფებოდა ეპშტეინის კერძო თვითმფრინავში ჰუმანიტარული მისიების დროს აფრიკაში, საფრანგეთსა და ტაილანდში. შედარებით მცირე რაოდენობით, მაგრამ ასევე ფიგურირებს ტრამპის ფაილებში, ის და ეპშტეინი იყვნენ მეზობლები ფლორიდაში, პალმ-ბიჩზე და ძირითადად იქაურ წვებულებებზე ხვდებოდნენ ერთმანეთს, როგორც ჩანს. არსებობს 2002 წლის ინტერვიუ, სადაც ტრამპმა პოზიტიურად მოიხსენია ეპშტეინი, თუმცა 2019 წლის შემდეგ ტრამპმა გააკეთა განცხადება, რომ წლების განმავლობაში საერთოდ არ ქონია კონტაქტი და მისი დიდი ფანი არ იყო. Jeffrey Epstein is a terrific guy. Well, I knew him like everybody in Palm Beach knew him. I mean, people in Palm Beach knew him. He was a fixture in Palm Beach. I had a falling out with him a long time ago. I don't think I've spoken to him for 15 years. I wasn't a fan. I was not, a long time ago. I'd say maybe 15 years. I was not a fan of his. That I can tell you. I was not a fan of his. So არც ტრამპის და არც კლინტონის შემთხვევაში არ არსებობს არც ფრენის ჩანაწერი და არც მოწმის ჩვენება, რომელიც ეპშტეინის კუნძულზე მათ ყოფნას ადასტურებს. მას კავშირი ჰქონდა პიტერ თილთან, ილონ მასკთან, ბილ გეიტსთან, ლარი სამერსთან. ფაილები მოიცავს მის ელექტრონული პოსტის 20,000-ზე მეტ გვერდს, რომელიც 2011 წლიდან 18 წლამდე თარიღდებოდა. თავისთავად ცხადია, რომ ფაილებში არსებული სახელების დიდი ნაწილი საქმიანი კუთხითაა მოხსენიებული. მანამ გადავალთ ტრაფიკინგის სქემაზე, თუ როგორ მუშაობდა ქსელი, აუცილებლად უნდა გაგაცნოთ გისლეინ მაქსველი, რომელიც წეღან უკვე ვახსენეთ და რომელიც იყო ეპშტეინის ახლო მეგობარი და პარტნიორი. ის იყო ბრიტანელი მედია მაგნატის რობერტ მაქსველის უმცროსი შვილი და თუ ზოგადად რობერტ მაქსველის პიროვნებას გაეცნობით, უფრო მეტად გაუგებთ მისი ქალიშვილის პერსონასაც. თუმცა მოკლედ გეტყვით, რომ ღარიბი ებრაელის ოჯახში დაბადებული რობერტ მაქსველი ფლობდა 400-მდე კომპანიას, იყო არა მილიონერი, არამედ მილიარდერი. წლების მანძილზე იყო პარლამენტის დეპუტატი და ჰქონდა მსოფლიოს მასშტაბით ყველაზე გავლენიან ადამიანებთან კავშირები, მათ შორის საბჭოთა კავშირიდან, ისრაელიდან. სიცოცხლე ძალიან საეჭვოდ დაასრულა დიდი ვალებისა და ძალიან რთული პერიოდის დროს. მაქსველის გარდაცვალებამ კი მისი საგამომცემლო იმპერიის სრული კოლაფსი გამოიწვია. აი სწორედ ამ გარემოში აღზრდილი გისლეინ მაქსველი და ეპშტეინი ერთმანეთს 1990-იანი წლების დასაწყისში შეხვდნენ. მათ ჰქონდათ რომანტიკული ურთიერთობა რამდენიმე წელი, რომელიც მოგვიანებით მჭიდრო საქმიან და პარტნიორულ
კრიმინალურ კავშირში გადაიზარდა. 2021 წელს ნიუ-იორკის სასამართლომ მას 20 წლიანი თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯა. მსხვერპლთა ჩვენებებმა დაამტკიცა, რომ ის იყო აქტიური თანამძრახველი, რომელიც გოგონებს არამხოლოდ ეძებდა, არამედ უშუალოდ მართავდა ძალადობის პროცესს. რაც შეეხება თავად სქემას, მსხვერპლები აღწერდნენ ერთსა და იმავე მოდელს, რომელიც დადასტურდა როგორც ეპშტეინის ფედერალურ ბრალდებებში, ასევე მაქსველის სასამართლო პროცესზე 2021 წელს. გოგონებთან კონტაქტს ამყარებდა არა ეპშტეინი, არამედ მაქსველი. სამიზნე კატეგორიას წარმოადგენდნენ 14-დან 17 წლამდე ძირითადად სოციალურად დაუცველი ან ფინანსურად გაჭირვებული გარემოდან წამოსული გოგოები. ზოგჯერ გოგონებს პოულობდა უბრალოდ სავაჭრო ცენტრში ან სკოლასთან ახლოს. მათ სთავაზობდა პრესტიჟულ სამუშაოს ეპშტეინის სასახლეებში მასაჟისტად, ასევე სწავლის დაფინანსებას და სამოდელო კარიერას. ხოლო სისტემის უსასრულო ჯაჭვს ქმნიდა ის, რომ უკვე ჩართულ გოგოებს სთხოვდნენ მieყვანათ თავიანთი მეგობრები და არაერთმა გოგონამ აღნიშნა სიტყვასიტყვით, რომ მეგობრები რაც უფრო პატარები იქნებოდნენ, მით უკეთესი. სანაცვლოდ კი ფულადის ჯილდო მათაც ერგებოდათ გოგონას მიყვანისთვის. სექსუალური ძალადობა თითქმის ყოველთვის მასაჟის საფარქვეშ ხდებოდა, თუმცა რეალურად ეს იყო სისტემატიური სექსუალური ექსპლუატაციის დასაწყისი. ეპშტეინი დღეში რამდენჯერმე ითხოვდა ასეთ სერვისს თავის რეზიდენციებში, ნიუ-იორკში, ფლორიდაში, ნიუ-მექსიკოში, პარიზში და ყველაზე მეტად თავის კერძო კუნძულზე, რომელიც იყო ადგილი სადაც ის ყველაზე დაცულად გრძნობდა თავს კანონისგან. მაქსველის მთავარი ფუნქცია იყო გოგონებისთვის შიშის გაქრობა. ბევრი მსხვერპლი იხსენებს, რომ მაქსველი თავად ესწრებოდა მასაჟის სესიებს. ზოგჯერ თავადაც იხდიდა ტანსაცმელს, რათა გოგონებს ეფიქრათ, რომ ეს ჩვეულებრივი უწყინარი პროცესი იყო. სასამართლო პროცესზე არაერთხელ გაჟღერდა ინფორმაცია, რომ ის ზოგჯერ თავადაც უკეთებდა ეგრეთ წოდებულ მასაჟს ეპშტეინს გოგონების თანდასწრებით, რათა მათთვის ეჩვენებინა რა მოსწონს ეპშტეინს. ქსელის კიდევ ერთი საკვანძო ფიგურა იყო ჟან-ლუკ ბრუნელი, სამოდელო სააგენტოების მფლობელი და ჯეფრის მრავალწლიანი მეგობარი. ის ევროპიდან გოგონების მთავარ მომწოდებლად ითვლებოდა. ბრუნელი საკუთარ ბიზნესს საფარად იყენებდა. მსხვერპლთა ჩვენებით, ის პარიზში ჩასულ გოგონებზე ჯერ პირადად ძალადობდა, შემდეგ კი მათ ეპშტეინთან როგორც საჩუქარს ისი აგზავნიდა. ეპშტეინის გარდაცვალების შემდეგ ბრუნელი მიიმალა. მან იცოდა ყველა ელიტარული კლიენტის ვინაობა, ვისაც გოგონებს აწვდიდა. მალევე ის საფრანგეთის პოლიციამ დააკავა, თუმცა განაჩენის გამოტანამდე ბრუნელმაც ეპშტეინის ბედი გაიზიარა და სიცოცხლე ციხის საკანში ჩამოხრჩობით დაასრულა. მსხვერპლები წლების განმავლობაში ამტკიცებდნენ, რომ ეპშტეინის სახლებში, განსაკუთრებით ნიუ-იორკსა და კერძო კუნძულზე, განთავსებული იყო უამრავი ვიდეო კამერა, რომლებიც დამალული იყო ნახატებში, საათებში და კედლებში. ის აგროვებდა კომპრომატს ყველა თავის სტუმარზე, რათა შემდეგ უსაფრთხოების გარანტია ჰქონოდა. ის ასევე პროფესიონალურად მანიპულირებდა ქველმოქმედებითა და მეცნიერების დაფინანსებით, რაც მას პატივსაცემ მეცენატად აქცევდა. ეპშტეინის გარდაცვალებიდან რამდენიმე დღეში კუნძულზე მასშტაბური ჩხრეკა ჩატარდა, თუმცა ეპშტეინის დაპატიმრებასა და კუნძულის ჩხრეკას შორის დაახლოებით ერთთვიანი შუალედი იყო. კუნძულზე მომუშავე პერსონალმა ჩვენებებში დაადასტურა, რომ ეპშტეინის დაპატიმრების შემდეგ დაავალეს დიდი რაოდენობით ქაღალდის განადგურება. სასამართლოზე ასევე ითქვა, რომ მაქსველმა გასცა განკარგულება გაესუფთავებინათ არქივები. ერთ-ერთი თანამშრომელი მაქსველის სასამართლოზე აღნიშნავდა, რომ მას დაავალეს მყარი დისკების ფიზიკური განადგურება. ნიუ-იორკის სასახლეში ჩატარებული რეიდისას FBI-მ აღმოაჩინა უზარმაზარი სამრეწველო დამაქუცმაცებელი მანქანა და უამრავი ტომარად დაქუცმაცებული ქაღალდები. მიუხედავად იმისა, რომ ზოგიერთი დაქუცმაცებული დოკუმენტის აღდგენა მოხერხდა და მყარი დისკებიდან წაშლილი ინფორმაციის მცირე ნაწილის აღდგენა მოხერხდა ასევე, უდიდესი ნაწილი შეუქცევა და დაიკარგა. ყურადღება მიიპყრო ლურჯოლებიანმა შენობამ, რომელიც კუნძულის იზოლირებულ ნაწილში მდებარეობდა. არსებობს თეორია ამ შენობის ქვეშ მიწისქვეშა კომპლექსის არსებობის შესახებ, რომლებიც გვირაბებით უკავშირდებოდა კუნძულის სხვა შენობებს და სწორედ ამ იზოლირებულ სივრცეში ხდებოდა ის ეგრეთ წოდებული ელიტური ორგიები. სხვათა შორის Little St. James-ის კუნძული 1998 წელს იყიდა ჯეფრი ეპშტეინმა და მის გარდაცვალებამდე მის პირად საკუთრებაში იმყოფებოდა, თუმცა 2023 წელს $60 მილიონ იყიდა ამერიკელმა მილიარდერმა, ბრილიანტის მაგნატმა სტივენ დეკოფმა, რომელიც კუნძულზე გეგმავს 5 ვარსკვლავიანი კურორტის გაშენებას. ცოტა რომ მის პიროვნებაზეც რომ გითხრათ, როგორც წესი, ეპშტეინის აკვიატებები ბევრად ცილდებოდა უბრალოდ კრიმინალურ ქმედებებს. მისი შეხედულებები და აზრები ძალიან ბნელ და ფსევდომეცნიერულ სახეს იღებდა როგორც წესი. მაგალითად, ის იყო შეპყრობილი ევგენიკით. მოკლედ რომ ავხსნა, ევგენიკა არის მოძღვრება, რომელიც მიზნად ისახავს ადამიანთა მოდგმის გენეტიკური ხარისხის გაუმჯობესებას შერჩევითი გამრავლების გზით, რაც შესაბამისად ადამიანებს ყოფს სასურველი და არასასურველი გენების მქონე ადამიანებად. და ეპშტეინს თავისი ინტელექტი და გენეტიკური მასალა იმდენად აღმატებული და განსაკუთრებული
ეგონა, რომ ჰქონდა გეგმა თავის ნიუ-მექსიკოს რანჩოზე გაეკეთებინა ეგრეთ წოდებული გენეტიკური ფერმა, სადაც მინიმუმ 20 ქალი იქნებოდა ორსულად მის ბავშვებზე და ასე შეიტანდა წვლის კაცობრიობის გენეტიკური მასალის განვითარებაში. დიდ ფულს დებდა კვლევებში, რომელიც სიკვდილის დამარცხებას ეხებოდა. მას უნდოდა, რომ თავისი ტვინი და თავი გაეყინა და როდესაც მომავალში ტექნოლოგიები უფრო მეტად განვითარდებოდა, შესაძლებელი იქნებოდა მისი გაცოცხლება. ასევე ცნობილია, რომ მას თითქმის პათოლოგიური ტოლმა ჰქონდა ინფორმაციის ფლობასთან, დაწყებული ვიდეოკამერებით, დამთავრებული იმით, რომ ინახავდა ყველა თავისი ახლობლისა და ნაცნობის გენეტიკურ მასალას მაგალითად. მოკლედ, ამ ადამიანს აშკარად ჰქონდა ნარცისული პიროვნული აშლილობა, ეგრეთ წოდებული მესიის კომპლექსი, რაც აჯერებდა, რომ მისი დიდი თუ აბსურდული მიზანი ნებისმიერ საშუალებას ამართლებდა. საბოლოოდ კი როგორც ხდება ხოლმე, სწორედ ამ რწმენამ გაანადგურა. თქვენი მხარდაჭერა და არხის გამოწერა ჩვენთვის მთავარი мотиваციაა, რაც ამბების უკეთესად მოყოლისკენ მიბიძგებს. მადლობა, რომ ბოლომდე ჩემთან ერთად იყავით და შევხვდებით სულ მალე.